გამოიწეროთ არხი. ერთ ლამაზ ტყეში ცხოვრობდა კაპიბარა, სახელად კაპი. კაპი ყველაზე წყნარი და მეგობრული ცხოველი იყო. მისი საყვარელი საქმიანობა ბურთით თამაში იყო. უნდოდა რომ ფეხბურთელი გამოსულიყო. ერთ დილით კაპიმ ბურთი აიღო და თამაში დაიწყო. ისე ძლიერად დაარტყა, ბურთი შორს გაფრინდა და გაუჩინარდა. სად წავიდა ჩემი ბურთი? ჩაიბურტუნა კაპიმ და საძევნელად გაემართა. ტყეში სიარულისა ჩიჩი დაინახა. ამ ჩიჩს ჩიჩი ერქვა. ჩიჩი, ჩემი ბურთი არ გინახავსო. დავინახე შენი ბურთი, მდინარისკენ თახვს მიქონდაო. ეს სიტყვები თახვმაც გაიგონა. ნუ რას უკაცრაბად, არაფერი არ მიმქონდა. შენი დარტყმული ბურთი თვითონ ჩაბარდა მდინარეში და წყალმა წაიღო. კაპი სევდიანად დასკუ ნაპირზე და წყალში დააჩქერდა. კუ ჩემ წყლიდან კუმ ამოყო თავი. მათ კუმს სასარჩილო სახელი ერქვა. აბა თუ გამოიცნობთ რა სახელი? ამ კუს კუკუ ერქვა. კუკუმ კაპის უთხრა: არ მოიწყინო მეგობარო, მე გიპოვი მაგ ბურთს. მიწაზე დავდივენ ნელა, მარა წყალში სწრაფად დავჩურავო. ისევ ჩახტა წყალში, გაჩურა. კუკუმ მალე დაბრუნდა. წითელი ბურთი მოუტანა. გახარებულმა კაპიმ ხტუნვა დაიწყო. კაკა და ჰურეი, ჰურეი! და მადლობა კუკუ! შენ ნამდვილი გმირი ხარო. მას შემდეგ კაპიმ დაიფიჩა, რომ უფრო ფრთხილად იქნებოდა. გამოიწეროთ არხი.